თეოდორე სტუდიელი. სამშაბათსა, მესამესა, შვიდეულისასა, მარხვისათვის არა ხოლო ჭამათთაგან, არამედ ყოველთავ ნებათაგან. გვაკურთხენ მამაო. ძმანო და მამანო, განვაგრძე სწავლაი პატიოსანთა სასმენელთა თქვენთა შეურაცხთა სიტყვათა ჩემთაგან სნეულებისათვის ჩემისა და წესი საქმისა მაიძულებს სიტყვად, ხოლო უძლურებაი ჩემი მაწვევს დაცადებად. გარნამ მცირედი რაიმე მოსახსენებელი სარგებელისათვის ჩემისა ვსთქვა თქვენ და მიმართ. ვითარცა უწყით ჟამი ესე წმინდათა მარხვათა, აც უმეტესთა ღვაწლთა ეძიებს ჩვენგან. უფროს პირველისა გარდასრულისა ჟამისა, რომელ არს გულს მოდგინება, ლმობიერება, წადიერება, სიმხნე, მოთმინება, ზეცად აღმავალი ლოცვა, ცრემლით შემოსილი სინანული, ჟამიერი დუმილი, წესიერი ზრახვა, უცილობელი მორჩილება, შემუსვრელი გულისა სიმდაბლე, ზომიერი ზრახვა, განყენება არა ხოლო თუ მრავალფერთა, განძღომითთა საზრდელთა და სასმელთაგან, არამედ შურისა და სიძულვილისა, ხდომისა და უკეთურებისა, დრტვინვისა და მრისხანებისა, ზვაობისა და ამპარტავნებისა და სხვისა ყოველისაგანვე საძაგელისა ვნებისა. ჰოი შვილნო გევედრები, განიხინენით თავნი თვისნი და ეკრძალენით და წმინდა ყვენით ყოველთა ზემოთქმულთა მათ ვნებათაგან და დაამტკიცენით თავნი თქვენი ჭურად რჩეულად, ორღანოდ ღვთივცემულად, საგალობელად საწადელად, შეწყნარებულად სულისა წმინდისა. რამე თუ ამისთვის მიწეს ჩვენ ჟამი ესე და ესე არს მარხვა ჭეშმარიტი. ნუ ვინმე ტყვის მე ვითარმედ ესოდენსა ვგალობ და ვსალმუნებ და ესოდენსა ვილოცავ და კნინსა საზრდელსა მივიღებ და უნდოსა სამოსელსა ზეჯდომით მივიძინებ და ესოდენსა მუხსა მოვიდრეგ და მრავალჟამ ხელთა ზეცა დაღვიპყრობ. შესაწყნარებელ უკვე არიანა ესე ყოველნი. დავით არმცა არა შესაწყნარებელ იყვნეს, არამედ ესე მითხრან და მაუწყონ უკვე თუ გონებაიმ დაბალი მოუგიეს და სული შემოსვრილი და ნება მოკვეთილი მარადის კეთილად მორჩილებად და არასა და ცილობად და არცა დრტვინვად ყოვლადვე და არცა ბრძოლად ერთგზისა, არცა შურობად ძმისა, არცა ხდომად მოყსისა, არცა ამაოსა მოგონებად, არცა ცუდის მეტყველებად ამის რაისამე, გინა ამის რაისამე, ვითარმედ რად იგი ვინმე ესრეთ არს და ესე ესრეთ და ამათ მიერ შესცვალებდეს გულსა და განიველურებდეს პირსა და გამოიღებდეს არა კეთილისაგან საუნჯისა, არამედ ბოროტისა სულისა თვისისა სიტყვათა და ზრახვათა ურწმუნოებისა და უშიშროებისა ღვთისათა და მხსნელთა და არა ხოლო თუ მისთა, არამედ რომელნი მსმენელთაცა მოიყვანებდნენ დახსნათ. არა ესე ვითარნი არიან საქმენი მარხველისანი ძმანო, არცა შრომანი მოღვაწეობისანი, არამედ რომელსაცა შეუდგეს სიმდაბლე და მორჩილება, რამე თუ ორითა ამით სათნოებითა, ვითარცა ფრთითა, ზეცად აღფრინდების მორჩილებასა შინამყოფი და ღვთისა თანამზრახველ იქმნების. და საკვირველ არა არს, რამე თუ ესრეთცა ჩვენსა სწავლასა ზედა და თქვენსა სმენასა შემოვალს თქვენ შორის, რომელი არა შეჰგავს, ვინაიდან ყანაცა მცირედ რა უდებიქმნეს მუშაკი აღმოაცენებს ღვარცლთა. ხოლო რაიარს რომელსა ესე ვიტყვი, რამე თუ ვიეთნიმე უგუნურთაგანი, ვინაიდან არა არ საქმე ესე მოღვაწეთა და სრულითა ეძიებენ და გამოეძიებენ
ჰგმობენ, მისცემენ და მოიღებენ, ხედვენ და იხილვებიან, ვითარცა ყრმანი, უგუნურნი და ჭაბუკნი უსწავლელნი. და რაიმევს თქვა, განშვენდებიან და შეიმკებიან, რათა მე სახმართა მიერ და ხამლთა და სხვისა რაისამე უნდო ისა მიერ. და რა დარს ესე ესრეთ შვილო? ესე არს სიქადული თქვენი, ესე არს მარხვა თქვენი და არა უფროსა დაცემა და სიმაძღრე. რად არა მოელით დღესა მიგებისასა, რად არა მოელით ჟამსა მას მომავალსა და გამოჩინებასა ძისა ღვთისასა. არა ერთი არს გინა ორნი, გინა სამნი, ჩემ ქვეშე ცოდვილისა და მამისა ჩვენისა, რომელნი ხედვენ და განაგებენ შიშითა ღვთისათა და გულს მოდგინებითა, სიყვარულითა და ლმობიერებითა და თითოეულისა ღირსებისაებრ იქმენ მიცემასა სახმრისასა. ხოლო არა ყოველსავე ყოვლადვე ნებისაებრ თვისისა ვითარიგის თნავ, არამედ ვითარცა წესი საქმისა აწვევდეს და თქვენცა ეგრეთვე თანაგაც, რათა არა შეიმოსოთ და არცა დაიბუროთ, არცა შეისხათ, არცა სჭამოთ, არცა სვათ, არამედ ვითარცა წესი საქმისა აწვევდეს და წესი სახმარისა ეძიებდეს. და რომელთა ქონან სამსახურებელნი განაგებდნენ და ნუ უკვე შენ, რომელი ეგე ეძიებ, არცა მაგას ღირს ხარ, რომელი ესე გმოსიეს. და რომლისათვის იგი თანაგედვა ვითარცა უღირსა, მადლობაი და ლმობიერება, უმადლო ხარ და სდრტვინავ და უმჯობესსა ეძიებ. იხილე რაოდენსა ბრალსა და სასჯელსა დაიკრებ თავსა ზედა თვისა. აწ ესენი არიანა მონაზონთა ჭეშმარიტა საქმენი, ანუ მორჩილთა ჭეშმარიტთა მოღვაწებანი. ნუ იყოფინ, არამედ სასყიდლით დადგინებულთა და მონათანი. რომელნი ამათ და ესე ვითართა ეძიებენ, არიან იგინი ვითარცა უღელსა ქვეშე მონებისა სამყოფნი და სასყიდლისა წარმავალისათვის მოქმედნი. ხოლო ჭეშმარიტმა ძემან იცის ვითარმედ ყოველივე მამისა მისისა არს და რამე თუ სიყვარულითა მოწლითა უყვარს იგი. ამისთვისცა გიეს ნებასა ზედა მამისა თვისისასა და ჰყოფს ტკბილსა და წესიერსა და მამულისა სიყვარულისა შემსგავსებულისა თხოვასა. ეკრძალენით თავთა თქვენთა გევედრები და ამისთვის რომელ მე ჟამსა ამას სნეულ ვარ და ვსჭამ სვამ და ვფუფუნებ. ნუ ვინ დავრკოლდებით რამე თუ არცა ჯერ არს თქვენ და ვინაიდან უწყით ყოველთა ჩემსა უწინარესსა, რამე თუ არა ჯერ არს სნეულთა და საქმე საჭიროი მიცემად მარხვისა მიერ. არამედ გულისხმა ყავთ რამე თუ ესრეთ შვენის წმიდათა და ესრეთ არს უზაკველი მორჩილებაი, რათა ყოველსავე თავსიდებდეს და მოითმენდეს. ამიერიდან ზემოხსენებულნი იგი საძაგელნი ვნებანი, რომელთა ღმერთიცა და ღვთისმსახურნი ყოველნი გარე უკუნ აქცევენ, მოიძულენით ყოვლითა ძალითა თქვენითა. გარნა არცა თუ ვითარცა მონათა სარწმუნოთა გნებავსთ მონება ღვთისა და ყოველთა მეუფისა, რამე თუ უწყით ვითარმედ მონა არარას ეძიებნ თავხედობით, არამედ გებნ და ელიანა თუ ოდეს და ვითარ მობიერ იქმნას უფალი მისი მიცემად მისა საჭიროთა მათ და ჯეროვანთა სახმართა. ვმონოთ მას ძმანო ჩემნო სასურველნო, ვითარცა ძეთა ჭეშმარიტთა, ზემოთქმულისა მისებრ სახისა და ნუ შეურაცხყოფთ მდაბალთა ამათ სიტყვათა ჩემთა. რამე თუ რომელმან შეურაცხვნეს, შეურაცხიქმნას იგიცა სატანჯველსა შინა საუკუნესა. არამედ შთაისხენით ესენი სულთა შინა თქვენთა წმიდათა და რომელნი არა წარტყენულ ხართ ესე ვითართა ამათ ვნებათა მიერ, გიხაროდენ და დაიცვენით თავნი თქვენი მათგან ყოვლითა კრძალულებითა. ხოლო რომელნი შთავდომილ ხართ
განიკურნენით სწავლისა მიერ. უკვე თუ კულავინ ამიერით განშთავარდეს კანონითა და შერისხვითა განიწვართენ, ეგევით არი იგი. ვაიმე, ვაიმე, ვითარ უშურველ არს კეთილი და ძნიად საპოვნელი კაცთა შორის. და თუ ვითარ საშურელ არს ბოროტი და ადვილ და ყოველნი მისა მიმართ მივისწრაფით. არავინ მიხედავს და არცა ეშურების მოთმინესა, არავინ მიბაძავს უნდუითა მოსილსა, არავინ მიხედავს განტევებულსა, გინა დაწუნებულსა, გინა მცირედ მჭამელსა, გინა შეურაცხქმნილსა, გინა მორჩილსა, ანუ თუ ღვთისათვის დამდაბლებულსა და გამოისახავს საღვთოსა მას მიბაძვასა მათსა, არამედ კნიღა და ყოველნი ბოროტისა მიმართ მივხედავთ. ესე იგი არს გამომეძიებელისა, ცილობელისა, მაგინებელისა, დრტვინავისა, შვენიერად მოსილისა, ფუფუნეულისა, განსვენებულისა და სხვათა ესევითარითა და ესრეთ აღმოვიცოხნით სამნებელსა და ბოროტსა თავთა ჩვენთათვის და ვიქმნებით ძე ურჩებისა და შვილ ბნელისა. არამედ შეგვიწყალენ უფალო შენ და მოგვეც ყოფად ნება შენი და აღსრულებად ბრძანებათა შენთა და მოპოვნებად სულთა ჩვენთა წყალობითა შენითა, რათა ყოველსა შინა და ყოვლით კერძო გამოვიძიოთ და შევამკოთ ცხოვრებაი ჩვენი და მიმევთხოვნეთ ჩვენთვის აღთქმულთა მათ კეთილთა შენთა სასუფეველსა ცათასა. რამე თუ შენ და შვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა, თანაც ძითურთ შენით, მხოლოდ შობილით და ყოვლადწმინდით, სახიერით და ცხოველს მყოფელით სულითურთ, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.